ჩემ მეუღლე დარჩა უსახლკარო საპროცესო გარიგების გამო გაყიდა ჩემეულებით მას ჩემი სახლი ბანკში მქონდა ჩადებული ადამიანი დადებული დღესაც ნუ ნოემბერი ეს იპოტეკარებში ვარ მოხვედრილი ნოემბერი არის ბოლოა და უნდა დავტანო 6000 ნუ რა თქმა უნდა ცხოვრების უფლება არა მაქვს ამ სახლში თუ ნოემბერში მე 6000 ვერ გადავიხდი ისე სახლი დაიჭერდება ავტომატურად ისიც რა ხუთმეტ კვადრატულ ნახევარია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი საკუთრება. სოციალური რაღაც ის შეგიწყდეთ? აი ივნისში თუ ივნისში 2013. რა იყო მიზეზი? ან მქონდა გადმოვლის სამართლობა გაკეთებული, ისე რომ დედა ჩემის ბიძის სახლში მქონდა. ბებია ჩემის მშობლების სახლში ცხოვრობდა. და იქ ქონდა გაკეთებული სოციალური. ჩემ მეუღლეს უთხრა ესე კაკაჩიას ვიკითხარო, რატო იმას ქენიო სოციალური რატო შეგუჩერო? პასუხი მოვიდა წერილობით, იმანთხა აგენტი არ დამხვალ სახლში. არადა რომელი აგენტი არ ჩემ მეუღლეს უთხრა, საერთოდ არ იმას ვიქნიო, ხარ მაგის სახელზე არც იყო სოციალური იყო ჩემ სახელზე. რამდენი ქულა ქონდათ? 26500. გადმომისამართება როცა და აი ესე მისამართებს მიმითით აი მაშ გამგებაში აიო რა არაო ამ მისამართებში აღარ შედივართ აიო მისამართებში სადაც არ შედივით ა ბავშვ თანაკავშირებით ამ დახმარება გაქვთ სოციალურის არქონის გამო ამით არა სოციალური რომ გქონოდათ სოციალური რომ გქონოდა ნუ ეს არის მთელი წელს განმავლობაში 80 არის ბავშვის საკლავს აძლევენ არანაირი შემოსავალია გქონდა თუ მეუღლემ სადღაც არ წაიმუშავა. რაც გადმოსულება პირველი ხალხი რომ შემოვიდა იქი და იმ დღიდან აქ ვარ თმედა ჩემ მეუღლე და სოციალურზე დაწერეთ განცხადება ქონდა დაწერილი ერთხელ მოვიდა აგენტი მაგრამ ჩვენ არ დავდით სახლში იმიტომ რომ გასულები იყავით მე ჩემ მეუღლე კურნალობთ ექიმთან ვიყავით და მაგის გამო არ ვიყავით სახლში ვერ დავდით აგენტს მე ვიყავი ასული მეორედ. ანუ ის რომ თქვენი განცხადიო გაბაცარსო, ნუ აღარ იმეირებაო. და აგეგეთ მეორედ და მითხრას რომ ამ სამარცხეო არ აღარ უშვებენო აგენტსო კაკაჩიას ბრძანება არისო. და ახლა რა არის თქვენი შემოსა? ნუ შეიძლება მეუღლე ხან გადის ხან ცანცა და რა ესე სახლი არ მაქვს, კარი ვარ მარტო ხელა დედა სამი შვილით. ჯანმრთელობის ხრიდან არა მაქვს კარგი მდგომარეობა, თვალები და მხედველობა მიჭირს. კანონების კარებთან უნდა მოკვდე, რომ დაგინახო შენ მართლა გიჭირს თუ არ გიჭირს. ხალხის ყურადღება არა მთავრობას. ხალხის დარდი არა. ყველას მთავრობაში ვინც ხედავ, რა მნიშვნელობა აქვს, ვინც კიდა იყოს, ხო? ყველას აქვს თავიანთი ინტერესები. ჩვენ აი აქ ვინც ხორობთ გაჭირებულები, ჩვენი ინტერესი არ გაგვაჩნია, იცი როგორ ვართ? მეორე წელი აქ ვარ და თუ ლუკმა ვინმე შივრები ვართ და არ გვაქვს იმ ლუკმას უნაწილებ და სულ ერთად ვართ. სიმშვიდე გვინდა. ჩვენ ხო რაღაც ქონდა უკან, ჩვენს უკან რაღაც იყო და აღარ გვაქვს, ხო? აღარ გვაქვს. მორჩა დამთავრდა. შიშის ქვეშ რატო უნდა ვიცხოვროთ? ვიღაცის იმედი ხო უნდა გქონდეს? მოგვიყვანეს მე ეს ისა, რა ქვია, დაცვა, გლების დაცვა. ესენი რო გითხრათ, კარგად არ გვექცეოდნენ, გვაწიოკებდნენ შუაღამისას, მოდიოდნენ, კარებზე გვიბრახუნებდნენ. აი ამ მდგომარეობაში დაწიოკებულები არიან ბავშვები, სუშიშის ქვეშ არიან. სუწიოკება ღამე ძილი, აი რო შემოყვეთ აქ მეტი წილი 99% ავატყოფი ბავშვები არიან. ღამე წიოკები, რატო? იმიტომ რომ აქ ისეთი სურათები ნახეს, შეშინებულები არიან. ერთადერთი იმის იმედი დარჩინა, ღმერთის ანაბარა ვარ მე პირადად და ეს გაჭირებული ხარ. ღმერთი რასაც მოგცემ, იმით ვიარსებებ. იცი რა, შეურაცხყოფები მიაყენეს აქენა გიორგი კაკაჩიას, აქ რომ მოვიდოდა ხოლმე. შედამალო შენ ასია და ამ კაცმა ეხა როგორც მე თქვენ ახლა ამ წუთში ქნოდა ჩემ შვილებს სახეზე და დაიმახსო რა იმას თავისი მხარში მდგომი ყავს მისა რომ მოიწერე ახოსიები აქვს უყელას ვინ არის ეს პიროვნება და ამის მიხედვით გაბრაზებულზე როგორ გითხრათ იმიტომ მოუხსნა ეს ისინი რა ქვია და შეუჩერა რომ შენ აღარ მოგცემ შენ მუქარის მიზნით გესმის და ზუსტადაც ასე მოიქცა იმ პიროვნებს ვისაც დაემუქრა იმათ ნამდვილად არ აქვთ ის სოციალური და შეუჩერა არც ეს ფული აქ
ქამ ქალბატონს. Არც ეს ფული აქვს გაუჩერეს, არც ის საკვები აქვს, რომ იარსებოს, რა უნდა აჭამოს ამ ავადმყოფობს ის თვითონ ეს ბავშვი. იმ დედას, რომელიც დღეს ხან უშაობს, ხან არ მუშაობს, ხან მშიერია, მეტი წილად მშიერია. ძირითადად რა უნდა ქნას ამან? მე ამას ვერ გადავდივარ და ამასთან ვაჭმევ საჭმელს. 2009 წლის შემდეგ ყველას გაუკეთეს სოციალური და მე რატო არ მიკეთებენ მაგას ვერ ხვდები. ან თუ სიტყვაზე ჩემზე მოქმედებს ეს კანონი. სხვაზე რატო არ მოქმედებს? სხვები ცოცხლობენ, მარტო მე შევიჭერი? მე მივედი თხოვნით. არანაირი ყვირილი, არანაირი შეურაცხყოფა. აქეთ თვითონ ძალიან უზდელობა გამოიჩინა, იმდენი ხანი მალოდინა, წარმოიდგინე. ჯერ შეშვებაზე არამიშვა ბავშვით ველოდებოდი, მთელი დღე შეიმყავდა იქ ბავშვი. რო შეხედი მთელი დღე კომპიუტერთან ის და წარმოიდგინეთ ბავშვ დაეძინა. და აი ბატონო გიორგი, გთხოვთ გამეცით პასუხი. უკვე კარგად რომ გამოიძინა რომ იტყვიან, მე რაღა გამცა ეს პასუხი, რომ მე არაფერი არ შემიძლია, მე შემიძლია დედათა თავშესაფარში გაგზავნო, რომელმაც რომ იცის მყავს ოჯახი. ერთადერთი რაც თხოვე, გეხვეწებით მეთქი, რომ სოციალურს ნუ შემიწყვეტავთ. დამინიშნეთ, რომ ორი კაპიკი მქონდეს შემოსავალი, რომ ბავშვიდან თემდე ვაჭამო საჭმელი. როცა უკვე უსუსურობა ნახე, რომ მე ბავშვით ვერსად ვერ წავალ, ხო? შემდეგ შემოვედი, ხო? ყველა მაგას გააკეთებს. რომ შვილი გადაარჩინო და ბავშვი შვილი ქუჩაში არ დაგრჩეს. შენ სავი გვიჭი და ძაა და მოვედი. ანუ ხა სოციალურის გარეშე რომ ხართ, რა არის გულში? აბსოლუტურად არაფერი. შულს აქვს ობლობის პენსია. 55 ლარი იყო გახადეს 100 ლარი. მე სკოლა მოუწია ზუსტად მაგ პერიოდში და დედაც ავად იყო მაშინ და ზამკურნალოდ დამჭედა და ერთად გამოვიტარდა ეს თანხა და მე 4 თვე საერთოდ არ მქონდა ეს არ ვიღებდი ამ ბავშვის პენსიას და 4 თვის მე უკვე ნახევარი 50 ლარს ვიღებ. აი ეს არის მთელი ჩემი შემოსავალი. ვიცი რომ გაგიკვირდება, მე ძალიან მიყვარს. რით ვარსებობ. თუმცა აღარ მიყვარს. ხაი დიდი.